ყველაშვილი ამბობდა, რომ სამართლიანობაო დადისო ურმითო და მთავარი პროკურატურა 170,000 ლარიან Land Cruiser-ს რო ყიდულობს. მაინტერესებს თქვენ ფინანსთა სამინისტრო იძლევით თუ არა თანხმობას ხარჯა ორგანიზაციებზე, რა სატრანსპორტო საშუალებები შეიძინონ და აუცილებელია თუ არა, რომ საქართველოს გამომძიებლებმა ბოლო 200-იანი Land Cruiser-ები და Porsche Panamera-ები თიარონ. გამომძიებლები ნამდვილად არ დადიან Land Cruiser-ებით. ამას ნამდვილად. ჭირდება ესეთი Land Cruiser-ი ვის ჭირდება რო იაროს? აი ახალი Land Cruiser-ი 170,000 ლარიანი. წელს იყიდეს? დიახ. ხო, აი მოვიკითხავ მაგას.